გასულ კვირას უკრაინის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ელჩი საქართველოდან უკრაინაში დაბრუნდება. ამ სიტყვებს წინ უძღოდა ომის დაწყებისთანავე გაკეთებული არაერთი კრიტიკული განცხადება, რაც უმეტესად გამოწვეული იყო საქართველოს გადაწყვეტილებით არ შეერთებოდა რუსეთის საწინააღმდეგო სანქციებს. ბოლო განცხადებაში ზელენსკი ელჩის დიპლომატიურ საქმიანობასაც აფასებს. როგორ უნდა გავიგოთ ომში მყოფი მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება და როგორი უნდა იყოს საქართველოს მთავრობის პოზიცია? ჩვენ ჩავწერეთ ინტერვიუ საქართველოს სამი ზღვის ინიციატივის დამფუძნებელთან, კოკი იონათამაშვილთან. პირველ რიგში, ბატონ კოკის ვთხოვეთ, ჩვენი აუდიტორიისთვის განემარტა პრეზიდენტ ზელენსკის გადაწყვეტილების შინაარსი და მისი მნიშვნელობა. ადამიანების ემოციური ფონი საკმაოდ მაღალია, ამიტომ ის, რომ ქართველები ძალიან ემოციურად ვაფასებთ ამ თუ იმ ქმედებას, ქვეყნის შიდა პროცესებს, აგარო პროცესებს, ეს აბსოლუტურად ბუნებრივია. ასევე ისიც, რომ ქართველები გულნატკენი არიან, როდესაც თქვათ უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებში პირდაპირ ან ირიბად იკითხება კრიტიკა, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში თავი გვინდა რომ წარმოვადგინოთ, რომ ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელიც თქვათ უკრაინას ეხმარება, სოლიდარულია. ყველაზე დიდი პირველი ხალხმრავალი მიტინგი თბილისში გამართა უკრაინის მხარდა საჭერი, ადამიანები ცალკეული პიროვნებები მართლა ბევრს აკეთებენ, ქართველები ომობენ საკმაოდ ინტენსიურად და საკმაოდ ბევრი წარმატებას აღწევენ. 4 გარდაცვლილი ყავს, ომობს პარლამენტარი მთავრობის ყოფილი წევრი და აქედან გამომდინარე ბუნებრივია გულისხმობა არის და არსებობს, მაგრამ ჩვენ უბრალოდ ყველამ უნდა გავითავისოთ, რომ როდესაც საუბარია, რომ საქართველომ ის გააკეთა, უნგრეთმა ეს გააკეთა, პირველ რიგში საუბარია ხელისუფლებაზე. აქედან გამომდინარე ის კრიტიკა, რაც მოდის, არ ეხება ქართულ მოსახლეობას, თუმცა ეს ბმა, რომ ადამიანები პასუხისმგებლები უნდა იყვნენ და არიან ყველა ეტაპზე თავიანთი ხელისუფლების, უკვე ძალიან მტკივნეულად დგას, არა მარტო საქართველოში, რუსეთში და აბსოლუტურად ყველგან, და ეს საუბრის ალბათ სხვა თემაა. თვითონ ამ კონკრეტულ საკითხს რო დაუბრუნდეთ, ზელენსკიმ თავისი ელჩი მოხსნა, ეს პირდაპირ თქვა, თუმცა რახან ეს მან გააკეთა საჯაროდ და დაუწუნა ის ქმედება, რომ საქართველომ სათანადო მხარდაჭერა არ გამოუჩინა უკრაინას, ბუნებრივია, რომ ეს ირიბად თუ პირდაპირად შეიძლება ითქვას საქართველოს თქვათ პოლიტიკური ხელისუფლების კრიტიკად შეიძლება ჩაითვალოს. და მეც გადავხედე ბევრ მხარდამჭერს, თქვათ მართველი პარტიის ზოგიერთ წევრის განცხადებასაც უსმინე და ყველაზე კარგი იქნებოდა ალბათ ეს ამ მიმართულებით, რომ წავიდეს ქართული ხელისუფლება ძალიან უბრალოდ და გასაგებიანით, რო თქვათ უბრალოდ ბევრი რამე გადაბრალდეს მართლაც ელჩთან კომუნიკაციას, არასაკმარის კომუნიკაციას, იმიტომ რომ საქართველომ მართლა დაუჭირა უკრაინას მხარი მთელ რიგ ისეთ შემთხვევებში, რომლებშიც თქვათ სხვა ქვეყნებმა არ გადადგეს ესეთი თამამი ნაბიჯი, იგივე პირველ რიგში, როდესაც სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში შეიტანა ეს წინადადება, აქ 40-მდე ქვეყანამ შეიტანა სულ და მოლდავეთიც კი, რომლის ქმედებაც პრინციპში ბევრი მიმართულებით სამაგალითოა უკრაინისადმი მხარდაჭერის თვალსაზრისით, ისინიც კი არ არიან ამ განცხადების ხელმომწერები, მაგრამ სხვა მთელი რიგი ნაბიჯებით ეს სოლიდარობა არის ხალხში გადაყრილი. ხმ რამდენადაც ვიცი, 1 მილიონი ლარით დაეხმარა ჰუმანიტარულად ხოლოდ. ესეც ძალიან მცირე თანხაა და მე მგონი ადამიანებმა უფრო მეტი მოაგროვეს თუ იგივე ოდენობის თანხა სულ რაღაც 1-2-3 დღის განმავლობაში. ბუნებრივია ეს განცხადებები, რაც გაკეთდა პრეზიდენტის პირდაპირი დევნა იქ რაღაც კანონების თუ კონსტიტუციის საერთო ცვლილება იმის გამო, რომ პრეზიდენტმა აბსოლუტურად კორექტული და ზუსტი მესიჯები გააკეთა. ბუნებრივია ეს ყველაფერი 21 საუკუნეა, ხო, იმ წუთასვე ხდება უკრაინის ხელისუფლებისთვის და ნათელია რა განწყობილებებია მართულ პარტიაში, ხო? თუნდაც ის განცხადებები, რომ მე ახლა ომის პირობებში მყოფ ლიდერზე არაფერს არ ვიტყვი, ну, ახლა ეს რა არის? ეგ გინდა რომ თქვა და გონია რომ ახლა კორექტულად გამოდიხარ. ეს ხო აბსოლუტურად ნათელია, რომ შენ გინდა რომ ძალიან მკვეთრად გააკრიტიკო ეს ადამიანი და გონია რომ თითქოს ასე ალამაზებ. ხო, ეს არის პოლიტიკის დიპლომატიის არცოდნა, რასაც ამჟღავნებს სამწუხაროდ ქვეყნის ხელისუფლება და იმედი მაქვს, რომ რაღაც ეტაპზე მიხვდებიან, რომ გაცილებით მნიშვნელოვანი რამ ხდება მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში, ვიდრე მათ პოლიტიკურ ოპონენტთან დაპირისპირება. ფავორი რაც ხდება არის უკრაინა, პოლიტკორექტულობა, დემოკრატია, რაღაც პოლიტიკური მიმართულებები,
ეს არის მეათე ხარისხოვანი. მთავარი არის უკრაინაში მიმდინარე ომი, იქიდან უკრაინის წარმატებით გამოსვლა და გადარჩენა ამ ქვეყნის ამ ადამიანების და მათი მხარდაჭერა. ეს არის მთავარი. ამიტომ პირველ რიგში ის ქვეყნები, რომელიც არიან უკრაინის კაფიო მხარდამჭერები და პოლონელები, უკვე ნაკლებ დიპლომატიურად საუბრობენ. მათ შორის არათუ საქართველოსთან, არამედ გერმანიასთან, ავსტრიასთან, უნგრეთთან, ასეთ ქვეყნებთანაც კი. საქართველოს პირდაპირ უთხრეს, თუმცა გერმანიის პოზიცია მკვეთრად არის ამ ბოლო პერიოდში არის შეცვლილი და იმედი მაქვს, რომ ეს ტენდენცია შეუქმნოდი იქნება. მაგრამ საქართველოსაც უთხრეს, ჩვენ გვაქვს ეჭვი, რომ თქვენ სანქციებს შეიძლება გვერდი აუარო, თუ ესე არ იქნება, არის ძალიან კარგი. პირდაპირ თქვა და საქართველოს მთავრობის მეთაური ღარიბაშვილი მასთან ერთად გამოდიოდა და პირდაპირ ეტყვი, რომ მისი სიტყვის პირველი ნაწილი იყო ძალიან კარგი, როდესაც ის ევროპაზე და პოლონეთთან თანამშრომლობაზე საუბრობდა და შემდგომ გადავიდა ისევ შიდა პოლიტიკაზე და ნაციონალური მოძრაობის კრიტიკაზე. ხო, ნუ ნათელია, ქვეყნის ხელისუფლება უბრალოდ ვერაფასებს სწორედ იმ გამოწვევებს, რაც ხდება. და გაცილებით მნიშვნელოვანი რამ ხდება, ვიდრე პოლიტიკურ ოპონენტთან დაპირისპირება არის. აი ის ნაბიჯები არის ჩემთვის მართლა სანატრელი, რაც მოლდავეთმა გადადგა. შეხვდა ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, შეხვდა მასმედიას, აი იგივე მასმედიასაც რო შეხვდა, იქ რა შეიძლება უთხრა. თქვათ ხელისუფლება როდესაც ხარ, ხო? პასუხისგებელი ხელისუფლება როდესაც ხარ, უნდა უთხრა, რომ აი ხა ისეთ თემებზე, რომ ევროპა არ ეხმარება, არ ღირს აქცენტების გაკეთება. ისეთ თემებზე რომ ნეიტრალიტეტი გვინდა თუ მშვიდება, არ ღირს ასეთ თემებზე აქცენტის. ახლა ვერ მიუთითებს ვერაფერს, მაგრამ შეიძლება რომ ქვეყანა ეცადოს ერთხელ და სამუდამოდ რაღაც კონსოლიდირებული პოზიცია გამოხატოს. კონსოლიდირებული პოზიცია არ ნიშნავს მაკაცობას, სიყვარულს, ხარდაჭერას, მოწონებას, არჩევნებში ხმის მიცემასაც, მაგრამ ჩვენ ერთად ანწავალთ იქით, ანწავალთ აკეთ ეს ყველა შეგვეხება და ამის გააზრებისკენ თუ გადადგამს ხელისუფლება ნაბიჯს, ეს იქნება მაჩვენებელი, რომ ამ პერიოდში გააკეთებენ ისე, რომ უკრაინის მთავრობას მოთხოვენ, რაც შეიძლება მალე დანიშნოს ელჩი, რომ მასთან დაამყარონ აბსოლუტურად სწორი გამართული ურთიერთობა და მისი საშუალებით ეს დიპლომატიური ურთიერთობები იყოს აბსოლუტურად გამართული სწორი პოლიტიკურად და ყველანაირად. როგორი უნდა იყოს შექმნილ ვითარებაში საქართველოს მთავრობის პოზიცია? რამდენად შეუძლია ჩვენ მთავრობას ეს კრიზისი აქციოს შესაძლებლობად ურთიერთობების გაუმჯობესებისთვის და ეს ფაქტი აქციოს კონკრეტული ელჩის თანამდებობიდან მოხსნათ და არა უკრაინის დემარშად საქართველოს წინააღმდეგ? მოსმინოთ კოკი იონა თამაშვილის პასუხს. უკრაინასთან მიმართებაში არ მინდა გამეორდე, მაგრამ მაინც მითხოს დაბრუნება ამ საკითხზე, უნდა თქვან განაცხადონ, რომ ჩვენ გვინდა დრო, რაც შეიძლება მალე, რომ დაბრუნდეს უკრაინა, რომ საქართველოსი ყავდეს უკრაინას ელჩი. ბუნებრივია, რუსეთმა უკრაინასთან ერთად შარშან, როდესაც განცხადებები გააკეთა, სწორედ საქართველო ახსენა და ბუნებრივია, რომ რუსული აგრესიისგან არავინ არ არის დაცული, მათ შორის არც საქართველო, მაგრამ ჩვენ არ ვიქნებით დაცული. არანაირი გარანტია არ არის, რომ ჩვენ ვიყოთ დაცული ისეთი პოლიტიკით, რომელიც თქვათ ხელისუფლებას დღეს გონია, რომ იყოს სწორი, იმიტომ რომ რუსეთი მაშინ უტევდა სხვა ქვეყნებს, როდესაც ნეიტრალიტეტიც ჰქონდათ და ასე შემდეგ. ამისგან დაცული არავინ არ არის, მაგრამ ის, რაც ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ასეთი გაუგებარი პოზიციებით, რასაც სამწუხაროდ ხელისუფლება აკეთებს, იგივე თუნდაც პრეზიდენტთან ურთიერთობა არის აბსოლუტურად საკმარისი, მთავრობის წევრების განცხადებით მასთან დაკავშირებით, რომ ეხლა რუსული ბაზარი გაიხსნება და ეს შესაძლებლობებია და თავრობასთან ძალიან დაკავშირებული პირების პირდაპირ თქვა ოჯახის ისტორიის თუნდაც განცხადებები, რას ფიქრობენ ისინი უკრაინაზე, ეს ქმნის პოლიტიკას, ეს ქმნის განწყობას და ეხლა თუ იმას გონია, რომ ეს არაფერი არ არის, არის. აქედან გამომდინარე არის, რომ განწყობა არის ისეთი, თორემ მოლდავეთმა რომ ხელი არ მოაწერა სასამართლოს შეტანილ განცხადებას, ეს არავის არ ახსოვს, იმიტომ რომ ყველა სხვა შემთხვევაში მოლდავეთმა აბსოლუტურად კაფიოდ დააფიქსირა მხარდაჭერა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იყო ძალიან ახლო ურთიერთობაში დასავლელ პარტნიორებთან. დახურაცა ყველასთვის, მაგრამ ცხადი იყო, რომ პირველ რიგში რუსეთისთვის და ასეთ ნაბიჯებს არ მოერიდა. ამიტომ ჩვენ ვერავისგან ვერ ვიქნებით დაცული რუსული აგრესიისგან. ჩვენ შეიძლება დავკარგოთ დასავლური მხარდაჭერა. აი ეს უკვე დამღუპველი იქნება. აქედან გამომდინარე არის აუცილებლად ხაზგასმა საჭირო და ქმედებაც, რომ ჩვენ სანქციებთან დაკავშირებით და ყველა სხვა მნიშვნელოვან პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვიღებთ ევროკავშირთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჭიდრო თანამშრომლობის ფარგლებში. უკრაინას რაც შეეხება, ამ წუთას პირველი რაც უნდა გააკეთონ, ჩემი პირადი აზრია, უნდა თქვან, რომ გთხოვთ, რომ რაც შეიძლება მალე დანიშნოთ ელჩი და შემდგომ უკვე ეცადნონ, რომ ამ ელჩთან დაამყარონ ისეთი კომუნიკაცია, რაც საქართველოს არ წარმოაჩენს რაღაცა ორჭოფ მხარედ ან არასწორ მხარედ დანახულს. იმიტომ რომ მე ლატვიაში ვარ, შეხვედრა მქონდა სტუდენტებთან, ლატვიელ სტუდენტებთან და ისინი საქართველოს შეისწავლიან და მთავარი მათ ეს აინტერესებს.
შესწავლილი აქვს ყველა განცხადება, რა გააკეთა, ვთქვათ, ნებისმიერმა რუსმა პოლიტექნოლოგმა საქართველოსთან დაკავშირებით, რომ საქართველო დაუბრუნდა რუსეთს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მათ გულის ტკივილით უნდა და აი ეძებენ იმ ხელის ჩასაჭიც, რაშიც დაინახავენ, რომ საქართველო არის ვთქვათ იქ სადაც უნდა იყოს და მართლაც ესე ვარ, ჩვენ მე ვაჩვენებ იმ ფოტოებს და მათაც იციან, რომ რამდენი ქართველი მოვიდა მიტინგზე, ხალხი რავი ომშიც წავიდა და ასე შემდეგ და აი საქართველოს მთავრობამ უნდა მოახერხოს, რომ კაფიო იყოს ქმედებაც, საქციელის და განცხადებების და კითხვის ნიშანი არ უნდა დარჩეს არც ერთ შემთხვევაში.